ბატონებო და ქალბატონებო, დადგა ნანატრი ორშაბათი, საღამოს როგორც ხედავთ, უკვე 7 საათია და ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, ჩემთვის არა მარტო ჩემთვის, თქვენთვის, ყველასათვის საყვარელი ადამიანი, ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა ქართული შოუ-ბიზნესისთვის, ქართული სცენისთვის, ქართული სიმღერისთვის, ქართული მუსიკისთვის და ქართული ხელოვნებისთვის, ბატონებო და ქალბატონებო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. მივესალმო ადამიანს, რომელიც მართლა, მართლა ძვირფასია ჩვენი ტალღისთვის და მთელი საქართველოსთვის. მისი უდიდებულესობა ეკა კვალიაშვილი. როგორ ახარ ეკა? არა გვიშავს ჩვენც აი ესე გემრიელად და ჯიგრულად. მითხარი, მადლობა უპირველეს ყოვლისა, რომ მოხვედი ჩვენთან. ერთი თქვენ მადლობა, მოწვევისთვის მადლობა. გაიხარე, გაიხარე კა. მითხარი, აი ყველას თითოეულ ჩვენთაგანს აინტერესებს, თუ აი საიდან დაიწყო ეკამ ზეროდან ყველაფერი და როგორ მივიდა აი მწერვალამდე, რომელსაც ეკა კვალიაშვილი ქვია. სუსუ პირველი ნაბიჯები. ესე იგი წმის და სამი თვის მოვიყავი იქიდან. აი მაქედან. სხვათა შორის იცი, ოჯახში სულ ისმოდა ჩემს ოჯახში სიმღერა. Ну Марика Квалиашвили мамида ჩემია მოგეხსენებათ, мама ჩემი და გახლავთ. Да Марика არაჩვეულებრივ სიმღერებს წერდა საბავშვოს, როცა მე პატარა ვიყავი, მახსოვს და პირველი გადაცემა იყო მახსოვს, რომ პირდაპირ ეთერში ჯულიეტა ვაშაყმაძემ წარმოადგინა მამიდა ჩემი სიმღერით საახალწლო. Да მაგარია. ხო, და ძალიან პატარა ვიყავი, ძალიან, ძალიან და ზუსტად შეეშინდა, თუ რაღაც არ მოიმოქმედოს ეხა პირდაპირ ეთერშიო და ამიტომ დამაყენეს სკამზე, იმიტომ რომ ნუ რაკვიას მიკროფონის ჯოხი თუ რა საყდენი არ შტატივი თუ რა შტატივი არ ჩამოდიოდა, ქვევით არ ჩამოდიოდა, მე დამაყენეს ესე და მანამდე დე ჩემი სახში მამეთანებდა ეს იატაკის ჯოხს, პოლი ჯოხს რო ეძახიან, ხო ეს დადებდა ხომ ესე უკუმა სკამზე და აი ეს არის მიკროფონი ეკაკუნე იმღერობა. ხო ნეს ბღეროდი და ძალიან მორჩილი ბავშვი ვიყავი, იცი, სულ არ მემღერებოდა ხანდახან, იმღერებოდი ეგრევე. ხო და მოკლედ რომ დამაყენეს მიკროფონს, შევხედე ესე ცოტა გაბრაზებულმა და ეჭვის თვალით. ხო და არ ვიმღერებ მეთქი და რატომო და მიატაკი ჯოხი მომ პოლი ჯოხი მომიტანე. მიკროფონი არ მოგეწონა. ეს რა არის კაცო? ხო და ნუ მე დამარწმუნე, თურმე ის იყო აი ეს ეს იყო ის. ეს იყო ის და რეპეტიციისთვის. Ну, мере вимгере, მაგრამ мере, ну, 16 წლის პირველად გივი გაჩეჩილაძე მოისმინა მაშინ პოლიტექნიკური ინსტიტუტი GPI-ში ორკესტრში მღეროდი, სოლისტი ვიყავი. თან ჩემი სიმღერებიც მქონდა და მოისმინა ჩემი სიმღერა ერთ-ერთი მოეწონა, გაორკესტრა. როგორ მახსოვს ეს მომენტი, ჩავწერეთ ბარჟანშვილის თეატრში ხდებოდა სტუდია. იქ ჩავწერეთ და შემდეგ საახალწლო გადაცემაში ნუ გადაიღეს და უნდა ყოფილიყო და დაჯიკი თელი ოჯახი მოვიზედეთ საყურებლად და არ ვიყავი. ზოვაიმე რატო? რატო კაცო? აი როგორ მახსოვს იცი რამდენი ვიტირე. მეთქი ეხლა იქნება, ეხლა, ეხლა და გათენდა და დამთავრდა კონცერტი. არ მერე ძველი ახალწელს მეგონა რო იქნებოდა და არისო. რატო რა მიზეზით არისო? ასე ანგელოზი ნამღერი. რა ვიცი, ეხლა რატო არა ვარ ხოლმე? ეს შენგონია რო არა ხარ თორე ჩვენ ტალღაზე ყოველთვის ხარ ჩემო ძვირფასო. არა, შე ტალღაზე ვარ, ვიცი, ნამდვილად ვიცი. არ დაიდარდო და არ დარდობთ. ნამდვილად, ნამდვილად. ეკა, აი ეს ოქროს წლები და ეხლაც ოქროს წლები გაქვს, მე დარწმუნებული ვარ, ყველა ამას ამბობს და ყველა ამას აღიარებს. მაშინ იყო ოქროსი და ეხლა არის ბრილიანტთან ერთად. ნამდვილად, ნამდვილად. ბადახში ქვია. რამდენად მე ვიცი რომ აი ოჯახი უფრო აი ესეთი დამცველი იყო შენი ამ თემასთან დაკავშირებით და ტრამპლინი ზუსტად მამიდასგან, მარიკოსგან ყველაფერი მაგრამ ზეგავლენის ქვეშ თუ ექცეოდი ხოლმე თქვა აი სიმღერის რასთან მიმართებაში.
სიმღერასთან მიმართებაში ზეგავლენის ქვეშ არასოდეს არ ვექცეოდი არავის დამღერზე. ვუროლოდ მყავდა ჩემი ფავორიტი მომღერლები, ეს იყო ჩემს ბავშვობაში სიუანდერი, რომელსაც სიამოვნებით უსმენდი, შემდეგ მის კონცერტზეც მოვხვდი ვარშავაში და ვიყავი ბედნიერი, ყველა მისი სიმღერა ვიცოდი ზეპირა და სულ მაინტერესებდა რაში მდგომარეობდა აი ეს მელიზმატიკა და სიმღერის კულტურა და აი ხა რო იწყება ხოლმე სიმღერას და სუმელიზმაროა და რო ვერ გაიგებ მას შინა ეს ეხლა მინდა რომ ვისარგებლო აი მეთერი და უთხრა ამ ბავშვებს რომ ჯერ უნდა იმღეროთ მელოდია რომ გავიგოთ რა ზემღერით და მერე უნდა ჩაახვიოთ ახვიეთ მერე რამდენი გინდათ რა მაგარი ადამიანი. არა, მართლა გენიალური ბავშვები არიან, ძალიან მაგარი თაობა მოდის, ფანტასტიკურად ვღერიან. უბრალოდ აი ეს პატარა მინიშნება მივეცი რომ ვიცოდეთ რა ვღერიან. ჯერ ეს ერთი მე თუ მკითხავ პატივია ასეთი ადამიანის, ასეთი რანგის ადამიანის პატარა მინიშნებაც კი და აი პატარა ისეთი მასტერ კლასის რო ჩაუტაროთ ჩვენს ახალ მომღერლებს, ნუ ახალ ბედა მომღერლებს, რომელსაც ახალ ბედა მომღერლებისთვის მე ძალიან კარგი რაღაცა მოვიფიქრე. შეიძლება რომ ვისარგებლო შენ. აუცილებლად მაგის იცი რა, როგორ რაღაცა მინდა რომ გავაკეთო, ანუ ღია ეთერი, ოღონ ტელევიზია არა, მე მაქვს ჩემი არხი, რა თქმა უნდა, YouTube-ზე და ჩემი, რა ქვია, გვერდიც მაქვს Facebook-ზე, რომელსაც ჩვენ გიყვარს ეგა კველიაშვილი, რაღაცები ვაწერი ამ მომენტს. ხო, რაღაცა ეგეთი. და საკმაოდ ბევრი გამომწერი ყავს, ძალიან ბევრი. ბევრი გამომწერი ყავს, კი და აი ზუსტად მან მინდა რომ დავიწყო ღია გაკვეთილები, ანუ მასტერ კლასები ჩაუტარო როგორ სცენაზე დგომის, მიკროფონის ჭერის და საერთოდ თითოეული სრული კომპლექტი. სრული კომპლექტი, ანუ როგორ უნდა მიიტანოს სვენელამდე სიმღერა. ძალიან მაგარი აზრია, აი ძალიან მაგარი. ყველა მელიზმას ვერ აკეთებს, მელიზმა მინდა ახსნა რომ ხა შეიძლება უკვე იცის ამ თაობას, მაგრამ ხუჭუჭებს რო ეძახიან, ხო იცი? აი ეს მელიზმა. ზოგს როგონია რომ ძალიან ბევრი მელიზმა ძალიან მაგარიაო, ხო? ხო, ანუ მელიზმა კარგია, რთული მელიზმა ძალიან საინტერესოა, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ადგილი, თავის სუნთქვის და საყრდენი წერტილები და ყველაფერს ამას ავხსნი და მალე დავიწყებ უკვე ამის ხო და როცა დავიწყებ გამიწერეთ ჩემი არქი და არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. აბსოლუტურად გეთანხმები, აგერ ტაში შენ და შენს ახალ წამოწყებას, რომელიც ჩვენს ახალ თაობას ძალიან წაადგენს. მე თუ მკითხავ. ხო, რაღაცებს რო ვიყურებ ხოლმე YouTube-ზე, იქ ამბობენ ხოლმე ეს რაღაცებს. არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ეს რო არ გკითხო და ეს რო არ თქვა, просто აი თავს მოვიკლავ თეთრი გედი ამაღამ. ეს სიმღერა როგორ მაჩაწერე თქვი? აი როგორ მდგომარეობაში იყავი? ხო, ეს სიმღერა, მოდი, ჯერ დავიწყებ როგორ დავწერე აქ. როგორ დავწერე და მე როგორ ჩაწერე? ხო, ერთჩვენერ დღეს უცბად მაშინ აცხონოს ღმერთმა მეორე ქმარი მყავდა. ეს ეპოქებია. რა მაგარი ქალია. ირბელი ეპოქა, მეორე ეპოქა და მეორე ეპოქა. ხო, და ნუ რაღაც ეს ვინჯექის აღშთა. რა გავაკეთო და მოდი სიმღერებს დავწერ და ნანა ცინცაძის ახალი ლექსების კრებული მქონდა წიგნი. ხო და ავდექი და მივაყუდე ეს პიანინოზე და რაღაც ლექსები ამოვარჩიე და რამოდენიმე სიმღერა დავწერე ერთ ბაშად. რა მაგარია. ერთს ეს სიმღერაც მათ შორის. მე რა საინტერესოა, ვინმე ეძღნება, რატო ეძღნება ეს სიმღერა? არა, ყველაფერი ეძღნება სიცოცხლეს, სიყვარულს და ურთიერთობებს და ადამიანურ რაღაცა გრძნობებს. არაფერსაც არ ეძღნება, არავინ, იცი რა, უნდა დაიმსახუროს ვიღაცამ, რომ აბსოლუტურად გეთანხმები. აბსოლუტურად გეთანხმები, უნდა დაიმსახუროს ვიღაცამ, რომ მიიწყოს. ხო, ხო და ამიტომ მოკლედ. მე სტუდიაში რო წავედი, ზაცახუ ბუკელაშვილმა გამიკეთა სხვათაშორის ამისი არა. ეს არანჟირება ზაცახია? არანჟირება კი. წავიღეს არანჟირება და მივედი თემურ ნიკოლაიშვილთან რუსთაველის თეატრში. რუსთაველის თეატრში. მივედი და აი, იცი როგორი მომენტი მაქვს? ბრონხიტი მაქვს და თან მაქვს სურდო.
ნუ ბრონქიტი აი ახლა ახლა ხმა ხომ მქონდა ახლა შახლეშილი ახლა ლაპარაკი დროსაც და ვითომ არა ცოტათ მაქვს რა ახლა რაღაც ნისმიკანიებს ეძახიან რა იოგებს რაღაცა და მაგრამ ახლა ხო მოდაშია და ისე გამიგეთ რა ვითომ მოდურა თუ იმყერ ეხო და რომ მქონდა ეს ბრონქიტი ხო ცოტათ იმქონდა ხა ჩახლეჩილი სიმღერაში არაფერი ეტყობა ჩემ ხმას მაგრამ მაინც მეგრძნობდი ამას და ისე მომწონდა ეს მომენტი შევედი როგორც კი სიმღერა დავიწყე ეგრევე ცხვირი გამეხსნა იმიტომ რომ ესე ხდება საერთოდ აგერ ლაშაშემ სახიობი ხარ და იცი როგორც ხდება სცენაზე გადიხარ თუ არა მომენტალურად სპაზმები ხსნება ხოლმე უბრალოდ ხველებას ვერაფერს ვერ უზოვა ესე ხო და მოკლედ შევედი სტუდიაში და ერთ ამოსუნთქვაზე ვიმღერე და სხვათა შორის ყველანაირი შესწორებების გარეშე არის ლაივი ეს სიმღერა ეს სიმღერა იმიტომ რომ იქ რაღაც ერთი მელიზმა მაქვს აი ცოტა არ არის ეს მოხოული თუ რაღაცა მაგრამ როგორც არის დავტოვე რა ძალიან მაგარია ძალიან მაგარი ჩანაწერია ფანტასტიკური და სამაგერო დარჩა დარჩა ხო და მე ვამაყობ რომ ეს ჩვენთან არის და აი ცხარღზე თუა ძალიან მეეჭება ჩვენთან რო არის ეს გიორგი და მშვენიერი მშვენიერაძის დამსახურება და შენი დამსახურება თქვენ სხვარხები რომლები გვაქვს და აი მე როგორ მიყვარხარ რა მაგარი ადამიანი და რა მაგარი ქალი ხარ სწორი შენიშნა არ დაუძახიათ სწორი შენიშნა სწორი შენიშნა ნამდვილად და დამიძახებენ მე დავიმახსოვრ კეთილდა პატია ლაშა მაპატია და ერთხელ მაშინ ერთ-ერთ დარბაში რესტორან დარბაში კონცერტი მაგ და წყალი მიდგას რა ჭიქით და დავიწყე კონცერტი და ეს ავიღე ეს ჭიქა და თან სპონსორების რაღაცეები და ეს ბილბორდები და რაღაცეები სცენაზე და დარბაში ცხედან რა თქმა უნდა იმიტომ რომ ერთი ბილბორდი და დადგმაში ხო 50 ბილეთი უნდა წაიღო ხო და აი ეგეთი მომენტია და მოკლედ ესე იგი ეს ჭიქა მიჭირავს ხოში და სხვათა შორის მეთქი მაპატიეთ და ყელი მიშრება ძალიან მეთქი და მოვიყუდა ცოტა დავლე და რა წყალი ალბათ გაინტერესებთ მე და მაგრამ რუსის ჩემი სპონსორი გახდება ეს წყალი მაშინ ვიტყვი მეთქი არ გეტყვიდგენო ძვალეთ არ გეტყვიდგენო ძვალეთ თუ მოგწყურდებათ მოუშვით კარამი და დალიეთ წყალი ბატონებო და ქალბატონებო ჩვენთან ქართული ესტრადის ძივა ნამდვილი დივა ეკა კვალიაშვილი ჩვენ მენეჯერს გიორგი მშვენიერაძეს რო უთხარი რომ ეკამ გითხრა თანხმობა რომ მოდის ჩვენთან ძალიან გაუხარდა ძალიან დიდი ხანი არ ყოფილაო მითხრა და ძალიან მაგარი იქნება ზუსტად ვიციო მითხრა სამწუხაროდ რეალობა ის არის რომ თვითონ შეგულებაშია ხა ზუსტად ვიცი რომ გვისმენს და ბედნიერიო შენ საქახა სამწუხარო რეალობა კი არა სასიხარულო რეალობა ისვენებს კაცი კი ეხა ყველაზე მთავარი ახლანდელ პერიოდში წეღან შენ მასტერ კლასების ვიდეო ჩანაწერები ახსენე რომ გინდა ეს გააკეთო აი ეს დეტალურად თუ შე გუძლი 2-3 სიტყვით რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ მაქვს ჩემი არხი YouTube-ზეც და მაქვს ჩემი გვერდიც გარდა იმისა რომ უბრალოდ ისე ჩემი გვერდი მაქვს YouTube-ზე მაქვს კიდევ არხი რომელსაც ადმინი ყავს ადმინისტრატორი ასე ვთქვათ და მინდა რომ დავიწყო უკვე ლაივ გაკვეთილებს ჩავატარებ მასტერ კლასები ანუ როგორ უნდა ეწყოს სიმღერა ვოკალი ვოკალთან დაკავშირებული ყველაფერი აბსოლუტურად მე თვითონ ვოკალის კურსები და ეს გავლილი მაქვს და ვოკალისტი ვარ საერთოდ იცით რატომ უბრალოდ მაინტერესებდა და გავიარე იმიტომ კი რომ სპეციალურად ჩავაბარებდა სწავლა და არა გავიარე უბრალოდ აი ეს ჩემი დეიდა დედა ჩემის ალალი დეიდაშვილი იყო ნანა გიგუაშვილი ეს არაჩოლებრივი ვოკალის პედაგოგი იყო და ნანამ გამატარა სხვათაშორის აი ეს ფანტასტიკურად ჩამიდო ტვინში ვოკალური გზა გაზარდა ჩემი ტემბრი და გაზარდა ჩემი რა ქვია დიაპაზონი და საერთოდ ნუ მე აღარ მეჭედებოდა იზ და ხმოვნები ხო არის რაღაცა ი ე რო ჭედავენ და ვერადიან დავშოძე პირიქით ისე გამიხსნა რომ იმ ბგერებზე უფრო მეტად ვიღებდი და უფრო მეტი
სიამოვნება იყო ჩემთვის აი ამ ბგერებით სიმღერა ხო და აი ამის გაკვეთილებს ჩავატარებ და რა თქმა უნდა ეს იქნება ლაივ გაკვეთილები და დაიდება ხოლმე ცოტა მოგვიანებით რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ მე მეყოლება ჩემი მოწაფეები ასე ვთქვათ ანუ ჩემი მოწაფეები ივ გამომწერები იქნებიან ვინც პირდაპირ დაესწრება ლაივ გაკვეთილებს აი შემდეგ უკვე რაც უფრო მეტნი გავხდებით ჩვენ პირბადეები არ გჭირდება იქნება ონლაინ გაკვეთილები გვექნება და ჩვეულებრივად უბრალოდ გამოიწერენ არხს რა ქვია ზარს თუ რაღაცა როგორ არის როგორ უნდა გამოიწერეთ არხი subscribe და მე გვერდზე კალაკონჩიკ თუ რაღაც რო არის bell ხო და იმას დააჭერენ შემდეგ უკვე ნუ ახალი შეკრება როცა იქნება დაინახავენ რა live-ს და შემოვლენ ხოლმე და ვისაც ამის სურვილი ექნება და რა თქმა უნდა ვისაც ამის ინტერესი ექნება რომ მე ეკა ყალიაშვილმა რომელსაც მაქვს ეს ცოდნა რომ გაგიზიაროთ ჩემი ცოდნა სიყვარულით სიხარულით და გულუხობით რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი ბედნიერება იქნება ყველა იმ ადამიანისთვის ვისაც უნდა რომ დაეწაფოს ასეთ ვოკალს როგორი ვოკალის ტექნიკაც და ხმაც ეკა ყალიაშვილს აქ ძალიან მაგარი SMS-ი მომივიდა ეხლა ეკა ეს რო არის გითხრა არაფერდებით არ შემიძლია ჩემი სიყრმის მეგობარს ჩემს ეკას ჩემგან დიდი მოკითხვა მიყვარხარ ძალიანო შენი გია სურამელაშვილიო ოი ჩემი გია გია ჩემი ლამაზ გეორქა მე და ვარ გიას ლამაზ გეორქა გია ისეთი ლამაზი არის ეხლაც და მაშინ ხა პატარა იყო არის და იქნება ბიჭუშკობაში პატარა ბიჭუშკა იყო მაშინ პატარა და რომ მოდიოდა ხოლმე ჩვენ ისეთი სილამაზე იყო მართლა ისეთი სილამაზე იყო რომ თვალს რომ მოწყიდავდა ადამიანი და მერე თავის პატარა ნუგოს პატარა შვილი მოყავდა ხოლმე ჩერთა როგორ მახსოვს ერთხელ დამიტოვა რადიოში წავიდა თვითონა ნუგომ ლოგინში ჩამიწა პატარა იყო პატარა შუოდი ბიჭო ისე რომ მოკითხვა დიდი სიყვარული აი ესეთი ორი მეგობარი შეხვდა ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე ერთმანეთს სადაც ორივე მეფობს ჩემო ძვირფასებო ეხა სიმღერაზე რომელსაც თბილისის მზე ქვია მიშა ზაქარიაშვილის ეს ძალიან ლამაზ სიმღერა რომ ძუნა ავაჟღერო და 20 სიტყვა მინდა რომ 20 სიტყვა თქვა ამ თემასთან დაკავშირებით მიშა ზაქარიაშვილის სიმღერები საერთოდ მე მიყვარს და მიშიკო ძალიან ნიჭიერი ადამიანია ჩემთვის ყოველთვის ბიჭები არიან და ბიჭები დარჩებიან ალბათ სუ მიკვირდა ხოლმე სხვა ჯერ ზეჩები ჩვენ ჩემი გოგოები ან ბებია ჩემი რო ეტყოდა ხოლმე ჩემი გოგოები და ბიჭები და მე მივხვდი რომ მეგობრები და აი ეს დრო არ არსებობს რა დრო არ არსებობს ჩვენ ვართ აქ ვართ და მიყვარხართ სულ ყველა რაზე ალაპარაკი ნიშიკო სიმღერებს რა შეეხება და ამ სიმღერას ეს არის თბილისის მზე თუ რა ქვია არა თბილისის მზე ესე ქვია ჩვენთან ხო თბილისის მზე აჰა და ეს სიმღერა როდესაც ჩავწერეთ ორი ვარიანტი გავაკეთე ამ სიმღერაში თავიდან მიმღერე ესე თბილისურად ქალაქურად გემრიელურად რაღაცა ის თავის მელიზმებით და შემდეგ მეორე ნაწილი უკვე სხვაშორის იქ ისმის სტვენის ხმა თავიდან მოიწება მიშიკო არის ეს ლაივია ეს ხო და სხვათა შორის მეორე ნაწილი აი იგივე ნუ ტექსტი არის ცოტა სხვა და მეორე ნაწილი გადავაკეთე ძალიან ისე გავათანამედროვე და როგორ ეძახიან რაღაც soul jazz jazz rock რაღაც სხვა სტილში წავიდა ვაუ აი პონტში წავიყვანე მოკლედ და იგივე მელიზმები რაც ქალაქურად გავაკეთე ხო ქალაქური მელიზმები იყო უბრალოდ სხვა აქცენტები მივეცი და გამოვიდა აბსოლუტურად jazz soul ძალიან ისე თანამედროვე რა ვიცი მე მიყვარს ეს სიმღერა, მე მიყვარს ეს სიტყვები რაც აქ არის და ერთი ყველაზე მთავარი სიტყვა თბილისში კაცი არ გეღალატებს და აი ეს მინდა რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ესე იყოს, ესე უნდა იყოს ახლაც და ესე უნდა იყოს მომავალშიც
სანამ შენ საჩუქარზე მოყვები, რომელიც სიმღერა, რომელიც ძალიან ლამაზი სიმღერა და რომელიც რუსა მორჩილაძეს ეკუთვნის და ირინა სანიკიძის ტექსტია, რომელსაც ბეკა ასრულებს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ჩვენი მსმენელების და მაყურებლების სახით, რომლებიც წერენ, რომ მონატრებული ქალბატონი, არაჩვეულებრივი მომღერალი, ქალი, რომელიც ყოველთვის პოზიტივია, ქალი, რომელიც ქალი რომელიც ქვიყვარს. მადლობა. უზარმაზარი მისალმებები რუსეთიდან და რა ვიცი რა, აი რომელი ერთი წავიკითხო, ჩემო ძვირფასო მითხარი. აი ყველას ძალიან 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 უყვარხარ და ძალიან მოენატრე. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ძალიან მოენატრე და ჩვენმა ტალღა მისცა ამის საშუალება. ძალიან მოენატრეც უყვარხარ. ეხლა პრემიერა. Premiera, რომელსაც ქვია ქარი მიწეწავს. ხათაშორისა, ის სანამ პრემიერას დავიწყედოთ, ორ წამს აგართვათ რა და ეს მინდა რომ ჩვენ 10 წამი სმენელს უთხრათ. ამას წინათ ერთი ორი კვირის წინ ალბათ მე და ნატო გელაშვილი შევხვდით ერთ კონცერტზე ერთმანეთს და რაღაცა უზიარები, ვისიყვარულებოდით ერთმანეთს ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა ნატოს ფანტასტიკური ბიჭები ყავს და არაჩვეულებრივად ღერიან და თურმე მის ბიჭებსაც ძალიან უყვართ ჩემი ნამღერი და ესეთი რაღაც ჩავფიქრეთ და გადავწყვიტეთ რომ დუეტი უნდა ჩავწეროთ ნატოს სიმღერა მე და ლაშიკო. რა მაგარია. ლაშიკო კი არა, რა ქვია კაცო, ლუკა. ძალიან კარგი და პრემიერა შედგება ჩვენთან. კი ბატონო, всё, სიტყვა. ეხლა ეს სიმღერა ქარი მიწეწავს თმას. მე ვიცი რომ კარგა ხნის უკან ჩაიწერა ეს სიმღერა, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენამდე ვერ მოვიდა. ეს არის რუსა მორჩილაძის სიმღერა. საკმაოდ, იცით რომელი პერიოდის სიმღერა? აი ძალიან რო გრიმიტობდა არტიმედის პერიოდები და ძალიან რო გრიმიტობდა ჩვენი ქართული ესტრადა და კონცერტები რო იმართებოდა და ხალხი რო მოდიოდა და ფანები რო ყავდა და მთელი ამბავი. აი ეს ამ პერიოდის სიმღერაა და ამას მღეროდა მან ჯაფარიძე, მე მან წავიდა აზერბაიჯანში, იქ მოღვაწეობს. ეს სიმღერა მე ჩავწერე. ძალიან კარგი. მარიკა კაცარავას სტუდიაში, ჩემ სტუდიაზე ქვია. გაიხარეთ და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საჩუქრისთვის, უღრმესი მადლობა მოსვლისთვის ეკა, ძალიან ძალიან გვიყვარხარ, ძალიან ძალიან დიდ პატივს ხსენ და ყოველთვის იყო, არის და იქნება ეკა კვალიაშვილი ჩვენს ბაზაში როგორც ერთ-ერთი პირველთა შორის პირველი ქალი, რომელსაც აი მართლა ორკესტრი შეუძლია რომ აგუგუნოს ერთ ხმაში. მაგრამ მთელი ორკესტრი. უღრმესი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ყველა ჩვენ სმენელს მივესიყვარულები, მიუძღვნით დიდ სიყვარულს, დიდ სინათლეს და დიდ პოზიტივს და მე თქვენ მიყვარხართ და ძალიან დიდი მადლობა ყველას ყველასთვის. ფანტასტიკური ეკა კვალიაშვილი, ბატონებო და ქალბატონებო, ეს ტაში შენ შემოძვირფასო. ეს აპლოდისმენტები შენ და პრემიერა ჩვენთან ეკა კვალიაშვილი ქარი მიწეწავს თმას.